Ღვინის სერტიფიცირების პროცედურაში ცვლილებების შედის ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით შემოდის ლოტის ცნება და ლოტის სერტიფიცირება, რაც იმას გულისხმობს, რომ ბიზნეს ერთოს პროდუქციის სერტიფიცირება არა ყოველ გადაზიდვაზე, არამედ კონკრეტულ ლოტზე მოუწევს. გიორგი საამანიშვილის თქმით, დაგეგმილი ცვლილებები კიდე უფრო გაამარტივებს სერტიფიცირების პროცესს და კომპანიები ბიზნესის წარმოებას ნაკლები დანახარჯებით შეძლებენ. შემოდის ლოტის მცნება და ლოტის სერტიფიცირება. ანუ ლოტი ესაც ერთი პარტია, ერთდროულად ერთგვაროვანი ჩამოსხმული ღვინო, ლოტის ნომერი, რომელიც დატანილი იქნება ყველა ბოთლზე, ეს როგორც ჩვენი პირადი ნომერი არის, იქნება უნიკალური თითოეული პარტიისთვის და მიკვლევადობა, ანუ უსაფრთხოება, იგივე ყოების უსაფრთხოება და მრავალი მიმართულებით ეს კონტროლი გაცილებით გამარტივდება.